ტურიზმის სწრაფი ტემპებით განვითარებისთვის აუცილებელია ყველა სექტორის მხრიდან სფეროს შესახებ ხშირი და ფართო მასშტაბიანი მსჯელობა. ეს ტურისტერია, ფესტივალი, რომელიც აერთიანებს ფორუმს, პანელურ დისკუსიებს, სტარტაპების გამოფენას და რეგიონულ კულინარიას. ფესტივალი პანელური დისკუსიით გაიხსნა. პირველი საკითხი ტურიზმის კანონმდებლობის დახვეწის აუცილებლობას და ამ სფეროში კვლევების ჩატარების მნიშვნელობას დაეთმო. ტურიზმის სფეროში სტატისტიკის მნიშვნელობის შესახებაც ისაუბრეს. კვლევების მეთოდოლოგიის დახვეწაზეც გაამახვილეს ყურადღება. გავიდა ერთი საათი დისკუსიიდან და ვარჯიშის დროც მოვიდა. იოგა გამოდგა ერთგვარი საშუალება გამოცოცხლებისთვის, გაჯანსაღებისთვის და მიღებული ინფორმაციის გონებაში დაბინავებისთვის. ეს აქტივობა არერთ სახალისო ელემენტს მოიცავდა, რაც თავისთავად ფესტივალის მონაწილეების განწყობაზე დადებითად აისახა, მათ შორის ჩვენზეც. პანელური დისკუსიების და იოგის შემდეგ გადმოვინაცვლეთ ღია სივრცეში, სადაც წარმოდგენილია არაერთი სტარტაპი, ბიზნეს იდეა, განხორციელებული ბიზნეს იდეა და შევეცდებით თითოეული მათგანი წარმოგიდგინოთ. ვირექსი აკეთებს ვირტუალური რეალობის პლატფორმას ტურიზმის ინდუსტრიისთვის, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შეიგრძნოს ადგილები ვირტუალურ რეალობაში და აირჩიოს სადნა წასვლა. მე გვაქვს ალტერნატიული ტურისტული პროგრამები საქართველოში, რაც გვიმისხმობს იმას, რომ მოგზაურობასთან ერთად დამსვენებლებს თავზოთ იოგის ვარჯიშებს და სხვა სხვა პრაქტიკებს. ჩვენი კომპანია არის ბიზნეს საკონსულტაციო კომპანია, რომელიც სამი ძირითადი მიმართულებით მუშაობს. ეს არის კომპლექსური და ამომწურავი კონსულტაციები, ასევე ტრენინგები და კადრების შერჩევა და დასაქმება. ჩემი მეუღლე გახლავთ ნესტანი, ერთად მუშაობთ, აი მისი ნამუშევრები გახლავთ ეს ტყავზე ჩანთები. ჩემი ძირითადად ქაღალდის ნამუშევრებია, როგორც ხედავთ არის ნახატები და ეს არის ქსოვის პრინციპია, ძველი გადასაგდები ქაღალდებით. და აი ერთი მაგალითად აგი რაჭარის ტელევიზიის სიმბოლო. აი ეს ძალიან საგულისხმო ალბათ გველოდნე, ხედავთ. რა გქოს წარმოდგენილი ძალიან მოკლედ რო გითხრათ. სხვადასხვა სივრცეზეა გათვლილი ინტერიერის დეკორია, ძირითადად რომელიც შექმნილია არასტანდარტული გადაწყვეტილებებით. ჯიგრები არის პლატფორმა, რომელიც მომხმარებელსა და მხატვრებს აკავშირებს ერთმანეთთან. მხატვრების კუთხით ჩვენ ვაგვარებთ ბუღალტერიას, იურიდიულ საკითხებს და პროექტების წერას, ხოლო მომხმარებლის კუთხით თავაზობთ ფასების ოპტიმალურ ვარიანტს და ვადებში შესრულებას და ასე შემდეგ. ეს არის ინოვაციური გვერდი, ტურისტული კომპანია ელექტრონულ სივრცეში, შეიძლება ითქვას, მომხმარებელს თავაზობთ სამი ტიპის პროდუქტს. ეს არის ტრანსფერები, მზა ტურისტული პაკეტები და გეგმავის გვერდი, რომელიც ინოვაციურია, სადაც მომხმარებელს შეუძლია თავად დაგეგმოს ტური. ჯერ იყო პანელური დისკუსიები, შემდეგ იყო იოგის ვარჯიში, ახლა ნახეთ ჩვენ სტარტაპები და საინტერესოა ჭამის როც მოვიდა, შეიძლება ითქვა და დაგანახებთ სამზარეულს, რომელიც აი იქეთ ხარეს არის მოწყობილი. არომატი ძალიან კარგია, თქვენ ვერ იგზნოთ, მაგრამ შეგიძლიათ მენდოთ. მოკლედ რა არის აქ წარმოდგენილი, ძალიან მოკლედ რო გითხრათ. ლაზური სამზარეულო, დღეს მომზადე თევზის მჭადები, ქაფშას მჭადები, ესეც შემწვარი ქაფშა და გვაქვს მომზადებული ფაქტია ბუხლამა. ეს არის ორთხი შემოხარშული საკვები თევზთან და ბოსტნეულთან ერთად. ძამდენ მნიშვნელოვანია თქვენთვის ეს ფესტივალი და რა ნახეთ განსხვავებული აქ, რითაც თქვა სხვაგან არ გინახოთ? პირველი კერძები. კერძები ვნახე განსხვავებული, იმიტომ რომ ახლა ქართული სამზარეულო ცოტა გამოირჩევა თავისი მრავალფეროვნებით, მაგრამ დღეს ისეთი კერძები ვნახე, რომელიც ძალიან მესია უნდა, არც ვიცოდი, არ მქონდა ნახე უფრო ლაზური შტრიხები ქონდა ამ კერძებს. მე ვფიქრობ, რომ ზოგადად კარგია არასეზონზე ილაპარაკო ტურიზმზე ბათუმში და ძალიან ბევრმა გამოთქვა ინტერესი ზუსტად იმიტომ, რომ ეს არ იყო სეზონური ივენთი, ასე ვთქვათ, სეზონური ფესტივალი. კარგია, რომ რამდენიმე სტარტაპი ვნახე აქ, რომელიც საინტერესო დაწყება ჩანს და ნახოთ როგორ განვითარდება. დღეს ხვალ ტურიზმი უფრო განვითარდება და ან სწრაფად. და ასეთი მომსამზადებელი საფუშოები ეს. ასეთი საქმიანი შეხვედრები ძალიან ბევრს მოგცემს. სტარტაპები აუცილებლად ჭირდება ბათუმს, საქართველოს, ახალთაობას და უფრო მეტი უნდა კეთდებოდეს სტარტაპები და უფრო მეტი ტურისტული გამოფენები უნდა იყოს ბათუმში და ასევე მთელ საქართველოში. ლაზური სამზარეულო ცოტა უფრო მეტი ყურადღებით უნდა მივაწოდოთ ადამიანებს, მით უმეტეს ეს არის ჯერ კიდევ აღმოსაჩენი განძი ქართული სამზარეულოსი და არ შეიძლება რომ ეს კერძები ესე რაღაცა მშრალად მივაწოდოთ ადამიანებს. ფესტივალი 2019 წელს პირველად ტარდება. მისი მთავარი არსი არის ის, რომ ვისაუბროთ გამოწვევებზე და შესაძლებლობებზე ტურიზმის კუთხით. ამ შემთხვევაში ჩვენ ფიქრობთ, რომ ჩვენ პრობლემები არ გვაქვს, გვაქვს გამოწვევები, რომლის გამკლავება ყველა მერთად უნდა შევძლოთ. ეს არის თავრობა თუ კერძო სექტორი არ აქვს მნიშვნელობა. მთავარი ამაზე ჩვენ ბევრი ვიფიქროთ და ერთად ვიფიქროთ ისე, როგორც ამას დღეს ამ ღონისძიებაზე ვაკეთებთ.
ტურისტები ყველა მონაწილეს გრძელვადიანი მიზნებით დაემშვიდობა. მიზნებთაგან მთავარია ტურიზმის სფეროში უკვე დაძლეული გამოწვევების შეჯამებით შემდეგი წლის ფესტივალის დაწყება.